16. ფეკახ რემალია ხუსძის მეფობის მე-17 წელს იუდაზე ახაზი ოთამისძე გამეფდა. 20 წლის იყო ახაზი გამეფებისას და 16 წელს მეფობდა იერუსალიმში. არ იქცეოდა მამამის დავითივით სწორად უფლის, თავისი ღმერთის თვალში. ისრაელის მეფეთა გზით დადიოდა. თავისი ძეც კი გაატარა ცეცხლში, იმ წარმართთა საზიზღარი წესისამებრ, რომლებიც განდევნა ისრაელის ძეთაგან უფალმა. სწირავდა და აკმევდა მაღლობებზე, მწვერვალებსა და ყოველი ფოთლოვანი ხის ქვეშ. მაშინ გამოვიდნენ რეცინი, არამელთა მეფე და ფეკახ რემალია ხუსძე, ისრაელის მეფე, იერუსალიმის წინააღმდეგ საბრძოლველად. ალყაში მოაქციეს ახაზი, მაგრამ ვერ დაძლიეს იგი. დაუბრუნა რეცინმა, არამელთა მეფემ, ეილათი არამს და განდევნა იქიდან ებრაელნი. მოვიდნენ ეილათ სედომელნი და დღემდე იქ მკვიდრობენ. მოციქულები გაუგზავნა ახაზმა თიგლათ ფილესერს, აშურის მეფეს ამ სიტყვებით. შენი მსახური და შენი ძე ვარ, მოდი და მიხსენი არამისა და ისრაელის მეფეთაგან, რომლებიც ამხედრდნენ ჩემს წინააღმდეგ. აიღო ახაზმა ოქრო ვერცხლი, რომელიც უფლის ტაძარსა და მეფის სასახლის საგანძურში ინახებოდა და ძღვნად გაუგზავნა აშურის მეფეს. ისმინა მისი აშურის მეფე, გავიდა დამასკოს წინააღმდეგ, დაიპყრო იგი და კირაში გადაასახლა მისი მცხოვრებნი, რეცინი კი მოკლა. დამასკოს წავიდა მეფე ახაზი თიგლათ ფილასერის, აშურის მეფის სანახავად. იხილა სამსხვერპლო, რომელიც დამასკოში იყო. გაუგზავნა მეფე ახაზმა ური ამღუდელს, სამსხვერპლოს ნახატი და მთელი ნაკეთობის გეგმა. მეფე ახაზის მიერ დამასკოდან გამოგზავნილი გეგმის მიხედვით ააგო ური ამღუდელმა სამსხვერპლო მეფე ახაზის დაბრუნებამდე. როცა მეფე დამასკოდან დაბრუნდა, ნახა სამსხვერპლო, მიახლა და აღავლინა მასზე. აღავლინა მან სრულად დასაწველი და პურეული წვენი, გადმოყარა თავისი საყრელი და აბკურა სამსხვერპლოზე თავისი სამშვიდობო შესაწირის სისხლი. ხოლო სპილენძის სამსხვერპლო, რომელიც უფლის წინაშე იყო, გადასწია ტაძრის წინამხრიდან ახალ სამსხვერპლოსა და უფლის ტაძრის შუა ადგილიდან და თავისი სამსხვერპლოს ჩრდილოეთით მოათავსა. უბრძანა მეფე ახაზმა ური ამღუდელს. დიდ სამსხვერპლოზე აკმია დილი სრულად დასაწველი და საღამოს პურეული შესაწირი. მეფის სრულად დასაწველი და მისი პურეული წვენი, ქვეყნის მთელი ხალხის სრულად დასაწველი და მისი პურეული წვენი, მათი სასმის საღვრელები და მასზევე აბკურეს სრულად დასაწველებისა და მსხვერპლების მთელი სისხლი. სპილენძის სამსხვერპლოს კი მე მივხედა. ყოველივე აღასრულა ური ამღუდელმა, რაც ბრძანა მეფე ახაზმა. გვერდები მოახლიჩა მეფე ახაზმა კვარცხლბეკებს და მოხსნა საბანელი. მოხსნა სპილენძის სხვა ხარებს, რომლებიც მის ქვეშ იყვნენ და ქვის ფილებზე მოათავსა იგი. გააუქმა აშურის მეფის გამო შაბათის ტალავერიანი შესასვლელი, რომელიც ტაძართან ააშენეს და დაანგრია ტაძრის სამეფო შესასვლელი. ახაზის დანარჩენი საქმენი, რომელიც აღასრულა, იუდას მეფეთა მატიანეს წიგშია აღწერილი. განისვენა ახაზმა თავის მამებთან და დაიკრძალა მათთან დავითის ქალაქში. მის ნაცვლად ხისკიაჰუ, მისი ძე გამეფდა.